ახალი თაობა ახალი ინიციატივა საპარლამენტო არჩევნების პარალელური დათვლის საკუთარ შედეგებს აქვეყნებს. პარალელური დათვლა 500 უბანზე განხორციელდა, შედეგები კი შემდეგნაირად გადაინაცვლა. ქართული ოცნება 55.33% ნაციონალური მოძრაობა 99.45% ქრისტიანულ დემოკრატიული მოძრაობა 1.95% ახალი თაობა ახალი ინიციატივა აცხადებს რომ რამდენიმე უბანზე დაფიქსირებულია დარღვევა. ეს შესახებაც ინფორმაცია ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში უკვე გადაგზავნილია. ჩვენს მიერ ჩატარებული ხმების პარალელური დათვლის შედეგები პროპორციული სისტემისათვის გამოსახული გახლავთ ეკრანზე და შეადგენს შემდეგ მონაცემებს. ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნება 55.23%, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა მეტი სარგებელი ხალხს 29.55%, გიორგი თარგამაძე ქრისტიან დემოკრატიული გაერთიანება 1.95%, შალვა ნათლაშვილი საქართველოს ლეიბორისტული პარტია 1.24%.